უზენაესმა სასამართლომ ბოლომდე გამოიყენა კანონით გათვალისწინებული ვადები და ხელოვნურად პროცესის გაჭიანურების შემდეგ ადვოკატების საკასაციო საჩივარი დაუშვებლად ცნო. რაც იმას ნიშნავს, რომ ძალში რჩება სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება. ნიკა გვარამია კვლავ პოლიტიკური პატიმარია. Ჩვენი ჟურნალისტი ნათია ტრაპაიძე გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. უზენაესის სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა ნიკა გვარამიას ადვოკატებისთვის. ისინი ამბობენ, რომ ამგვარი სცენარით მოვლენების განვითარებას ელოდნენ, თუმცა იურისტებს მაინც სურდათ, რომ უზენაეს სასამართლოს, როგორც ქვეყანაში უმაღლეს სასამართლო ინსტანცია, შეენარჩუნებინა ობიექტურობის მცირე პრინციპები, დაეცვა ეს პრინციპები და მიეღო დასაშვებად ეცნო ნიკა გვარამიას საკასაციო საჩივარი და თუნდაც ზეპირი მოსმენის გარეშე არ დაეკმაყოფილებინა ადვოკატების და ნიკა გვარამიას მოთხოვნა. თუმცა მოხდა საპირისპიროდ, იურისტები ფიქრობენ, რომ მოსამართლეთა კოლეგიამ, რომელსაც ჰქონდა დაწერილი ნიკა გვარამიას საქმე, ზედმეტი პრობლემებისგან თავი შეიკავა და საერთოდ დაუშვებლად ცნო ეს გადაწყვეტილება ეს იმ ფონზე, როდესაც ნიკა გვარამიას საქმის ირგვლივ საკმაოდ დიდია საზოგადოებრივი ინტერესი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ და ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გარემოება იურისტებისთვის არის ის, რომ უზენაესი სასამართლო ქვეყანაში არის ბოლო ინსტანცია და შესაბამისად მის გადაწყვეტილებას ყოველთვის აქვს ხოლმე პრეცედენტული ხასიათი კონკრეტულ საქმეებთან და სხვა მომდევნო სავარაუდო საქმეებთან მიმართებაში და ამიტომ მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ საქმეზე, რომელსაც მათი შეფასებით თავიდანვე პოლიტიკური ელფერი ჰქონდა, უზენაეს სასამართლოს ემსჯელა. იმდენად რთული აღმოჩნდა საქმის გარემოებები, როგორც ჩანს მათთვის, რომ არ შევიდნენ საერთოდ შინაარსში, იმიტომ რომ თუ დასაშვებად ცნობდნენ, მერე გადაწყვეტილებაში უნდა დაესაბუთებინათ, რატო არ იზიარებენ ჩვენს პოზიციას და აი ამას არიდა უზენაესმა სასამართლომ თავი და გვითხრეს უარი საერთოდ საჩივრის განხილვაზე. ეს მაშინ, როდესაც ერთ-ერთი ყველაზე რეზონანსული საქმეა დამოუკიდებელი საქართველოს სასამართლოს ისტორიაში, ეს მაშინ, როდესაც ერთადერთი შემთხვევაა, როცა აი ამ სახის კმედების გამო ადამიანებს საპატიმროდ დაწესებულებაში და უზენაეს სასამართლო არის ის ორგანო, უნდა იყოს ის ორგანო, რომელიც ზოგადად სამართლებრივ სტანდარტებს, პრეცედენტებს ამკვიდრებს, მაგრამ ცხადია, რომ მათ ეს არ აინტერესებდათ, აინტერესებდათ ერთადერთი, რომ შეესრულებინათ ხელისუფლების მიერ გაცემული პოლიტიკური დაკვეთა უსიტყოდ და ასეც გააკეთეს, რაც ცხადია ჩვენთვის სიურპრიზი არ ყოფილა, ჩვენ გაცნობიერებული ჰქონდა ეს ყველაფერი და მოსალოდნელი იყო. ამით არაფერი არ იცვლება, ცხადია, ჩვენ გავაგრძელებთ ნიკა გვარამიას უფლებების დაცვისთვის ბრძოლას და დარწმუნებული ვარ, ადრე თუ გვიან, უფრო ადრე ჩვენ დავამტკიცებთ ნიკა გვარამიას უდანაშაულობას და იმ პირების დამნაშავებას, რომელიც ჩართული არიან მისი უკანონოდ და პოლიტიკური მოტივაციით დევნის გარემოებებში. დღეის მოცემულობით საქართველოს სამივე ინსტანციის სასამართლოში ნიკა გვარამია ცნობილია დამნაშავედ 2 ეპიზოდში 220 მუხლებით და საბოლოოდ სასჯელის სახით განსაზღვრული აქვს 3 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა. არაფერი გასაკვირი ამ გადაწყვეტილებაში არ იყო. ყველა მიცის, რომ ეს გადაწყვეტილება და ზოგადად ნიკა გვარამიას საქმე არის პოლიტიკური. ნიკა გვარამია არის პოლიტიკური დევნის მსხვერპლი და სასამართლოსგან რაიმე განსაკუთრებულ სიახლეს ჩვენ არ ველოდით. უზენაეს სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა არც ნიკა გვარამიას ოჯახის წევრებისთვის, მისი თავისუფლების მოძრაობის წევრებისთვის და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისთვის, იმ ადამიანებისთვის, რომლებიც წლებია მუშაობენ სასამართლოს სისტემაზე, ხედავენ ხარვეზებს, რომელიც არის ქართულ მართლმსაჯულებაში და ამაზე ღიად საუბრობენ. ყველა დღეს თანხმდება იმაზე, რომ უზენაეს სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილება კიდევ ერთი დასტურია იმაში, რომ სასამართლო ხელისუფლებას მართავს კლანი, რომელიც ანგარიშვალდებულია მხოლოდ და მხოლოდ მართულ პარტია ქართულ ოცნებასთან და მათთვის ღირებული არ არის ობიექტური გადაწყვეტილება, რომელიც ობიექტური განხილვის შემთხვევაში შესაძლოა დადგეს კონკრეტულ საქმეზე და ამ შემთხვევაში ნიკა გვარამიას საქმეზე. სანქცირებული სასამართლოსგან მოლოდინის სხვა ჩვენ არ გქონია. ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს სასამართლო არის კლანი და ეს მოსამართლეები არიან ამ კლანის ნაწილი და არიან დანიშნულები აქ მხოლოდ იმიტომ, რომ შეასრულონ მოთხოვნა, ესე ვთქვათ, ჩვენი რუსული ხელისუფლების ძალიან სამწუხაროა, რომ კონკრეტულად მოსამართლეებს არ აღმოაჩნდათ გამბედაობა და ესეთ კრიტიკულ დროს, ასეთ კრიტიკულ გადამწყვეტ მომენტში ჩვენი ქვეყნისთვის ვერ მიიღეს დამოუკიდებელი გადაწყვეტილება. Უზენესმა სასამართლომ ამ განაჩენით თავს გამოუტანა განაჩენი, იმიტომ ეს ფაქტობრივად არის იმის მაჩვენებელი, რომ სამივე ინსტანცია არის პოლიტიკურად შეკვეთების შემსრულებელი და მეტი არაფერი არანაირი მართვსაჯულება მათ არ აინტერესებთ იმისთვისაც არ გახადეს საზოგადოება რომელსაც ძალიან აინტერესებდა ეს საქმე და ყველა მსხვერპლის საერთაშორისო დონეზე და საქართველოს დონეზე რამდენად მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი იყო ამ საქმის მიმართ იმისთვისაც კი არ გაგხადეს რომ უბრალოდ ემჯილათ ამ საკითხთან დაკავშირებით უბრალოდ დაუშვებლად ცნეს რაც იმაზე ნიშნავს რომ ეს მოსამართლეთა კორპუსი უბრალოდ ასრულებს პოლიტიკურ შეკვეთებს ის რაც ხდება ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით ეს არის სადამსჯელო ოპერაცია ხელისუფლების მხრიდან იმ მედია საშუალების ხელმძღვანელის მიმართ რომელიც მათ აკრიტიკებს და რომლის სარედაქციო პოლიტიკაც არის არასასურველი ხელისუფლებისთვის ეს თვითონ თავისთავად ის გამოძიებაზე მთელის პროცესი რაც მიმდინარეობდა ნიკა გვარამიასთან მიმართებით ცხადია იყო პოლიტიკურად მოტივირებული და იქ არანაირი საქმეში არანაირი მტკიცებულებები არ არის და არანაირი საფუძველი არ არის საქმეში იმისთვის რომ ნიკა გვარამია დღეს იყოს ციხეში. უზენესმა სასამართლოს სამმა მოსამართლემ დღეს საკუთარი გადაწყვეტილებით დაადასტურა რომ საქართველოს სასამართლო ხელისუფლება არის სამი ინსტანცია ამ ხელისუფლების არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური ინსტრუმენტი ხელისუფლების ხელში და მას შეუძლია თუ კი არსებობს პოლიტიკური ინტერესი ნებისმიერი ადამიანი მიუხედავად მისა მას მიუძღვის რაიმეში ბრალი თუ არ მიუძღვის არის სამართალდამღვევი თუ არ არის სამართალდამღვევი დატოვოს ციხეში ეს გადაწყვეტილება სინამდვილეში სწორედ ამის ილუსტრირება და სხვისი არაფრის უზენაეს სასამართლო არ არის ის ინსტანცია რომელსაც შეეძლო რომ აი ამ ზეწოლას ან ინტერესებს გამკლავებოდა ქართული ოცნების უფრო მეტიც იქ არიან მოსამართლეები რომლების დანიშნული არიან ქართული ოცნების ერთპარტიული მხარდაჭერით და შესაბამისად ისინი არიან ერთგვარად ვალში ქართული ოცნების მიმართ და განსაკუთრებით მსგავსი ინტერესის საქმეებზე უზენაეს სასამართლო დიახაც მიიღებს ხოლმე ისეთ გადაწყვეტილებებს როგორც ქართულ ოცნებას სურს ეს შემთხვევა არის ნიკა გვარამიას საქმის ფარგლებშიც ეს არის ერთგვარი პოლიტიკური გზავნილი სასამართლო ხელისუფლების მხრიდან რომ ისინი არც კი თვლიან მსგავსი საქმეების არსებობით განხილვას საჭიროდ მაშინ როდესაც ამ საქმეში არის როგორც სამართლებრივი ასევე ფაქტობრივი მოცემულობა რომელიც საჭიროებს უზენაეს სასამართლოს როგორც ბოლო ინსტანციის არსებით განხილვასაც და მნიშვნელოვანი განმარტებების გაკეთებასაც პასუხია ძალიან ბევრი კითხვა რომელიც წინა ინსტანციების სასამართლოს დროს იყო დასმული განსაკუთრებით ეს ეხება დასაბუთებას ხო ბრალდების ეს მუხლი რომელიც იყო მისჯილი არის ნაკლებად მძიმე დანაშაული და გარდა პატიმრობისა ასევე ის ითვალისწინებს სხვა სანქციებს თუმცა მოსამართლეებმა წინაზეც ნახეთ რომ ყველაზე მკაცრი სასჯელი გამოიყენეს და თუნდაც ამ ნაწილში უზენაეს სასამართლოს მსჯელობა იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში როგორც ჩანს ეს პოლიტიკური მართსაჯულება უფრო არის განვითარებული და რეალურად ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ მეტყველებს ამ საქმეების პოლიტიზაციას. უზენაეს სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილებით საქართველოში ამოიწურა ყველა ინსტანცია, სადაც იქნებოდა შესაძლებელი ნიკა გვარამიას საქმის განხილვა, ადვოკატებს რა თქმა უნდა ჩაბარდებათ, მოსამართლეთა პალატის განჩინება, თუ რატომ ცნეს დაუშვებლად მათ ნიკა გვარამიას საკასაციო საჩივარი და ამ განჩინებაში იქნება მითითებული ის მიზეზები, რატომაც არ მიიღეს წარმოებაში. ადვოკატები ნიკა გვარამიას გასათავისუფლებლად ბრძოლას გააგრძელებენ, ისინი შეათანხმებენ პოზიციას თავად მსჯავრდებულთან და ამის მერე იმოქმედებენ.